საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც საკუთარი თვითმფრინავი ემსახურება, იმ ფაქტმა შეაწუხა, რომ ოპოზიციონერები ბიზნეს კლასით მგზავრობენ. მას შემდეგ, რაც გაზპრომის ფულზე დაჯდნენ პირველი კლასი ოპოზიციით რაივს, განაცხადა პრეზიდენტმა და იქვე აღნიშნა, რომ ქართველ მინისტრებსა და პრეზიდენტის ოჯახის წევრებს თვითმფრინავში ბიზნეს კლასით მგზავრობა ერთძალებათ. ოპოზიციაში კი სააკაშვილის ძველი განცხადებები დაიხსენეს. ვინ უფრო პრივილეგირებულია, საქართველოში პრეზიდენტი თუ ოპოზიცია? ამას დღეს თამთა დაზაშვილი არკვევდა. თუ კიდე იხილო ჩვენი ოპოზიციის ღირსეული წარმოადგენლები, თან მას შემდეგ რაც პირდაპირ გაზპრომის ფულზე დაჭდნენ, მხოლოდ პირველი კლასი, მხოლოდ მათ თან სავსე. და ისეთ სიამოვნება და უპირატესობის განცდა, რომ გაივლი და დაჭდები შენთვის მეორე კლასის ჩოულებრივ ნორმალურ მოქალაქეებთან და ამათ გაული გვერდზე. პრეზიდენტმა ოპოზიციის წარმომადგენლებზე განცხადება ბიზნეს დაჯილდოება მერკური 2012-ზე გააკეთა. ოპოზიციური პარტიების გამოხმაურება პრეზიდენტის გამოსვლას მალევე მოხდა. ყობა იცის გაზპრომის ფულზე ბიზნეს საქართველოში და ისე მინდა მას უთხრა, რომ ეს როდესაც უცხო ქვეყნის კაპიტალით ფინანსდება ესა თუ ეს პოლიტიკური ძალა, ეს სისხლის სამართლის დანაშაულია და მაშინ უნდა იმოქმედოს სახელმწიფო. ყველა კარგად ხედავთ, როდესაც ორი თვითფრინავით დაფრინავს მიშა სააკაშვილი საკუთარი ანტურაჟით სადმე როდესაც მიდის. პრეზიდენტის ბრალდებაზე, რომ ყველა ოპოზიციონერი პირველი კლასით მგზავრობს, მარინა ნაჭყებიას 2003 წელს მიხეილ სააკაშვილის მიერ წინასაარჩევნოდ დადებული პირობა გაახსენდა. არასერიოზული იყო, რაც მან თქვა თავის დროზე, რომ ის საზოგადოებრივი ტრანსპორტით იმგზავრებს და საზოგადოებრივი თვითმფრინავით იმგზავრებს. ცხადია, პრეზიდენტები, ცხადია, ოპოზიციის წარმომადგენლები და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები უნდა მგზავრობდნენ ისე, როგორც მათ სამუშაო გრაფიკი შეეფერება და ეს საერთოდ არასერიოზული განცხადებაა. თავისუფალი დემოკრატების წევრის გია ცაგარეიშვილის აზრით, მსგავსი განცხადებებით პრეზიდენტი ოპოზიციის რეპუტაციის შელახვას ცდილობს. პოლიტიკოსმა ბიუჯეტის არამიზნობრივად ხარჯვის რამდენიმე ფაქტი გაიხსენა. დაახლოებით 2 წლის უკან თუ 3 წლის უკან იტალიაში ალპებში ბრძანდებოდა ბატონი სააკაშვილი, იქ თურმე წონას იკლებდა, ზედმეტ წონას და სწორედ იქ გაიცნო ის ცნობილი მასაჟისტი, რომელიც ჩემ ნაკ ჩამოაბძანა. აი ეს რამდენი დაუჟდა საქართველოს მისი წონის დაკლება, ეს კაცმა არის ეს. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ თუ კი რომელიმე პარტიის წევრი ბიზნეს კლასით ისარგებლებს, ის საკუთარ თანხას დახარჯავს. ამიტომ გაცილებით მნიშვნელოვანი პრეზიდენტის მიერ ბიუჯეტის მიზნობრივად ხარჯვა უნდა იყოს.